განმარტოთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენ წინასაუბარში შევეხეთ მეოთხე საუკუნის პირველი ნახევრის ერთ-ერთ უაღრესად ხირსეულ მოღვაწეს, წმინდა ალექსანდრე ალექსანდრიელს, რომლის მნიშვნელობაც ფიქრობთ იმ მცირე მიმოხილვითაც, რაც ჩვენგან იყო წარმოდგენილი, გამოიკვეთა. ამგვარი მნიშვნელობის მოღვაწეები ამ ეპოქისა, რა თქმა უნდა, არაერთია, მათგან დღეს შევეხებით ასევე ნაკლებად ცნობილ მოღვაწეს, განმანათლებელს, იაკობ ნიზიბინელს, რომელსაც ძველ წყაროებში ზოგჯერ იაკობ ნაზიბინელიც ეწოდება. ის გახდა ნიზიბინის ეპისკოპოსი, სპარსეთის საზღვრებისა და რომის იმპერიის საზღვარზე ეს ქალაქი, და ხსენებული პიროვნება ქალაქის ეპისკოპოსი მრავალი სასწაულის საფუძველზე, რაც მისგან აღსრულებულა, წოდებული იყო თავის დროზე და ეს სახელი მას განეკუთვნა და შემორჩა, რა თქმა უნდა, წოდებული იყო საკვირველთმოქმედად. ისა იაკობ საკვირველთმოქმედი, იგივე იაკობ ნიზიბინელი. იაკობი გახლავთ შვილი ადგილობრივი მთავრისა, სომხეთის ადგილობრივი მთავრისა და სამეფო გვარის წარმომადგენელი. ამავე დროს ნათესავი, თუ კონკრეტულ ნათესაობაზე გვექნება საუბარი, წმინდა გრიგოლის სომეხთა განმანათლებლის მამისა, მისი ნათლული იყო. წმინდა გრიგოლზე ჩვენ თავის დროზე ჰქონდა საუბარი, შევეხებით იაკობის შესახებ განვაგრძობთ ჯალობას. მან სიყრმეშივე იმ დროისათვის შესაძლებელი ფართო განათლება მიიღო და რა თქმა უნდა ეს მისთვის ხელმისაწვდომ მიიღო წარჩინებული წარმომავლობის გამო. თუმცა სიყრმიდანვე, როგორც მის ცხოვრებაში ჩვენ ვკითხულობთ, იგი განერიდა ამ ქვეყნის სიამეებს, შეიყვარა განმარტოებითი ცხოვრება და გახდა ნიმუში მკაცრი მოღვაწეობისა. წლობით ცხოვრობდა იგი ტყეებში, მთებში და სხვადასხვა ადგილებში განმარტოებით მკაცრი მოღვაწეობისა. მას შეყვარებული ჰქონდა განმარტოებულ ადგილებში ცხოვრება, ტყეებში, მთებში, გამოქვაბულში, ძველქართულად პარეხში, და ჩვეულებრივ მცენარეული ნაყოფით იკვებებოდა, ზოგჯერ ბალახით, მარცვლეულით, და რაც შეეხება სამოსელს, მხოლოდ ცხოველის ტყავით იყო შემოსილი. მაქსიმიანეს დროს იაკობი წარმოჩნდა და გაბრწყინდა აღმსარებლობითი ღვაწლის შედეგად. და როდესაც მას ესმა, რომ სპარსეთშიც თანდათანობით ქრისტიანობა განივრცობა, თავადვე გაემგზავრა იქ, რომ არწმენა გაემყარებინა და სასწაულთა ძალით ბევრი წარმართი მოაქცია სარწმუნოებაზე. 314 წელს იყო სწორედ ის არჩეული ნიზიბინის ეპისკოპოსად, თუმცა მას თავისი ცხოვრების წესი, როგორც ამის შესახებ ჩვენ ნეტარ თეოდორ დე კვირელი გვაუწყებს, არ შეუცვლია. სხვათა შორის იგივეს გვაუწყებს ჩვენ გენადი თავის ბრწყინვალე კაცთა შესახებ წიგნში. კვლავ ისეთი უპოვარებითი მოღვაწეობა, კვლავ ისეთი თავმდაბლური ღვაწლი ცხოვრების ბოლომდე ნიშანდობლივი იყო იაკობისთვის. 325 წელს, როდესაც ნიკეის სოფლიო კრება გაიმართა, იგი როგორც ახოვანი დამცველი მართლმადიდებლური დოგმატებისა გაემგზავრა ამ კრებაზე. ეს ფაქტი დადასტურებულია იმავე თეოდორიტესგან, რომ იგი კრებაზე იმყოფებოდა. თუმცა კონკრეტული ღვაწლი ამ კრებაზე იაკობისა, ისე როგორც ბევრი სხვა უაღრესად წარჩინებული მოღვაწისა, ჩვენთვის უცნობია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დეტალური აქტები წერილობითი ამ კრების ჩვენამდე არ მოღწეულა და იყო თუ არა დაწერილი, ესეც რთულად გადასაწყვეტია. შემდგომი ფაქტი მისი ცხოვრებიდან, რაც ასევე დადასტურებულია, ეს გახლავთ 326 წელი, როდესაც მან კონსტანტინოპოლში თავისი ჭეშმარიტი მეგობრები და სარწმუნოების მეგობრები აიძულა, ან და შეიძლება უფრო მართებული იქნება ვთქვათ, მიმართა იქეთკენ, რომ მათ ელოცათ იმ უბედურების ასაშორებლად, რაც ეკლესიას ემუქრებოდა არიოზის მიღებით, ეკლესიის წიაღში არიოზის შემორიგებით. კარგადაა ცნობილი და ჩვენ ამაზე წინასაუბარში შედარებით დეტალური მსჯელობა ჰქონდა, რომ არიოზის სწორედ შერიგების წინაღამეს გარდაიცვალა და იაკობის და მისი მეგობრების ღვაწლი ღვთის წინაშე ლოცვისა ამ უბედურების აშორების მხრივ ზოგჯერ ძველ დროშიც და დღესაც ცალკე მკვლევართაგან სწორედ არიოზის აღსასრულში დაინახება. თუმცა როგორც უკვე აღნიშნავდით, არიანელთათვის ამას აბსოლუტურად არავითარი მნიშვნელობა არ ჰქონია, მათ არანაირი ღვთისგანგება ამ ფაქტში არ დაუნახავთ, პირიქით გაცილებით უფრო ტრიუმფალურად განაგრძეს წინსვლა პოლიტიკური ავტორიტეტის გავლენიანობის გასაფართოებლად. 328 წელს, როდესაც ნიზიბინი დიდი საფრთხის წინაშე დადგა გარეშე მტრისგან, იაკობის შეუდრეკელობა დიდად განამტკიცებდა ამ ქალაქის მკვიდრთ და როგორც
ფილოსტორგოსი გვაუწყებს თავის ეკლესიო ისტორიაში, იგი ნიზიბინს იცავდა და მფარველობდა ქრისტიანული სულით, ქრისტიანული მწყემსური სულით. 10 წლის შემდეგ, ესე იგი 358 წელს, სპარსელებმა მეორე გზის შემოარტყეს ალყა ნიზიბინს. შემდეგ აქ ასეთი აღწერილობა იაკობის ცხოვრებაში და საეკლესიო ისტორიებში ჩვენს მიხსენებულში, რომ მათ კედელში ღრმული გაავლეს, ღრმული გამოკვეთეს, ბოლოს ეს კედელი შემუსრეს, მაგრამ ვერანაირად ვერ აიძულეს ქალაქის მწყემსის გატეხვა და მისი განგებითა და მისი განჩინებით ამ მწყემსის, ესე იგი იაკობ ნისიბინელის, ერთ ღამეში აღადგინეს ქალაქის დამცველებმა კედელი. ხოლო სპარსეთის მეფე, ვინც იყო შაბური, რომელიც განსვიფრებული დარჩა ამ მომხდარით, განერიდა ნიზიბინს, როგორც თეოდორე ამას პირდაპირ მიუთითებს, ისე როგორც მოგვიანებით თქვათ ივანე ზონარა, და ქალაქი საშინელი ხვედრისგან გადარჩენილ იქნა იაკობის დამსახურებით. ხოლო თვით იაკობი წმენისა და სამშობლოს ასეთი ერთგული დამცველი, როგორც დღეისათვის დადგენილია, 350 წელს აღესრულა, მისი ხსენება გახლავთ 13 იანვარსა და 31 ოქტომბერს, თუმცა განსხვავებული მონაცემებია რომაელებთან, მაგალითად ძველთაგანვე 11 ივლისია, სირიულ კალენდრებში 18 იანვარია და სომხებთან დეგემბერშია იაკობის ხსენება. იაკობ ნასიბინელის ცხოვრება, ვისაც დააინტერესებს, შეუძლია ქართულ ენაზე ნახოს, ძველ ქართულ ენაზე ის გამოცემულია შატვერდის კრებულში, როგორც ჩანს თარგმნილია დაახლოებით 18 საუკუნეების მიჯნაზე, ბწყინვალე გამართული ქართულით, და იქ, ესე იგი ამ ცხოვრებაში, გაცილებით უფრო ცლათაა ყოველივე ის წარმოჩენილი, ანდა უმთავრესი წარმოჩენილი ყოველივე ისა, რაც მოკლედ ჩვენ აქ აღნიშნეთ და რაც ძველ საეკლესიო ისტორიებში ფილოსტორგოსისა, თეოდორე დე კვირელისა და სხვათა გადმოცემულია. რაც შეეხება შრომებს, წმინდა ათანასე ალექსანდრიელი ეგვიპტელ ეპისკოპოსებს, როდესაც წერდა არიანელთა წინააღმდეგ, იმასაც აღნიშნავდა, რომ რაც კი დაწერილა მართლმადიდებლური, როგორც მაგალითად იაკობის მიერ და აგრეთვე სხვებისგანაც მესოპოტამიაში, მათში ჩვენ ეჭვის შეტანა არ ძალგვიც, რადგან მათში ვლინდება ღია, წარფელი სული სამოციქულო კაცებისა. მეხუთე საუკუნის ერთ-ერთი ავტორი გენადი ადასტურებს, რომ წმინდა იაკობმა დაწერა 26 თხზულება და სათაურებიც მოწოდებული აქვს მას, ესე გენადის, და ამასთან დაზდენს იმასაც, რომ ეს ძეგლები ახლახანს გადმოთარგმნილ იქნა სირიული ენიდან. ეს გენადი მასილიელი გახლავთ თავის შრომაში ბწყინვალე კაცთა შესახებ, რაზე ჩვენ თავის დროზე გვესაუბრია. პირველ თავში გვაუწყებს იაკობის შრომათა სირიულიდან თარგმნის შესახებ. დღესდღეობით ცნობილია, კონკრეტულად სომხურ ენაზე გახლავთ დაცული მისი 18 სიტყვა, იაკობისა, ესე იგი 18 სიტყვა. როგორც სათაურშივე ცხადდება, ეს სიტყვები მას დაუწერია წმინდა გრიგოლის სომხეთის განმანათლებლის თხოვნით. და შინაარსობრივად ეს გახლავთ შეგონებანი, ის შეგონებანი, რაზეც ზემოხსენებული გენადი გვაუწყებს, თუმცა გენადისგან ნახსენები ბევრი შეგონება ჩვენ არ გვხვდება სომხურად შემორჩენილ შეგონებათა რიცხვში, როგორც ჩანს ყველა არ თარგმნილა სომხურად. მიიჩნევა, და ეს საყოველთაოდ მიღებული აზრია მათ შორის მართლმადიდებელ მკვლევართა შორის, რომ სომხურად შემორჩენილი თარგმანები ნამდვილია, ესე იგი ნამდვილად იაკობისეული შრომების სომხური თარგმანია, და ეს თარგმანები გარგახანია ინტენსიურად შეისწავლება. თუ ჩვენ შინაარსობრივად და ჟანრობრივად დავყობთ ამ შეგონებებს, ნაწილი მათგანი დოგმატურია, ნაწილი ზნეობრივ ღვთისმეტყველებას მოიცავს და ზოგჯერ იქ არის ისეთი ამავე დროს ფაქტოლოგიური უწყებანი, რაც დღეისათვის ძალიან საყურადღებოა. რაც შეეხება საკუთრივ ზნეობრივი ღვთისმეტყველების ნიმუშებს და ზნეობრივი ღვთისმეტყველების თემატიკას, იაკობი ხშირად შეგვაგონებს სიყვარულის შესახებ, ესე იგი სწავლება გადმოცემულია სიყვარულის შესახებ, მარხვის, როგორც მოსალოდნელი იყო, სინანულის შესახებ, თავდაბლობისა და სხვა. და ყოველივე ეს იმ ეპოქის ახალდაწყებული სამონაზვნო განდეგილური მოძრაობის სულით სუნთქავს დღესაც ჩვენთვის. სიყვარულთან დაკავშირებით საყურადღება, როგორც ის გვასწავლის, რომ სიყვარული ესაა სახარებისეული რჯულის აღსრულება. და მისი სიტყვები აგრეთვე, რომ სიყვარულია საფუძველი სიწმინდისა, რაც გვიქადაგა უფალმა, და ქრისტიანული მოძღვრების არსი,
შეგონებითი სიტყვა აქვს მას ქალწულების შესახებ, ესე ქალწულობის დაცვის შესახებ, აღთქმის ძეთა შესახებ, აგრეთვე სპეციალური შრომა აქვს სამღვდელოთა შესახებ, ანუ სიწმინდის მსახურთა შესახებ. ეს უკანასკნელი კერძოდ მიიჩნევა ერთ-ერთ ბრწყინვალე წემსურ დამოწყურად ღვთლებისა, სამღვდელოებისა და მათი მოვალეობების შესახებ, უწყებადაც თუ რა ვალდებულებანი, აუცილებელი ვალდებულებანი აქვს სამღვდელო პირს, და უწყება ზიარების საიდუმლოს აღსრულების არსზეც და იმ ვალდებულების სიმძიმეზეც, რასაც ამ საიდუმლოს აღსრულება თავის თავში გულისხმობს. რაც შეეხება საკუთრივ დოგმატურ სიტყვებს, მას აქვს ერთ-ერთი სიტყვა რწმენასთან დაკავშირებით, რწმენის შესახებ. ჩამოყალიბებულია რწმენის რაობა, განმარტება, განსაზღვრება მოცემული რწმენისა და მისი დანიშნულებისა ადამიანის გადარჩენის საქმეში, ადამიანის ცხონების საქმეში. იაკობი პირდაპირ მიუთითებ, ჩვენ შეიძლება პატარა ციტატა მოვიტანოთ, რომ მთელი ჩვენი სარწმუნოების უმტკიცესი და ჭეშმარიტის საფუძველი არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ამიტომაც ვინც კი ჭეშმარიტებისგან გადმოდგავს ნაბიჯს და ჭეშმარიტებას შემოვა, იგი დადგება უმტკიცეს საფუძველზე, რაც არის თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მე-16 სიტყვაში, კონკრეტულად მე-16 სიტყვაში იაკობი ბრწყინვალედ გვისაბუთებს, რომ წმინდა წერილი სწორედ ძეღმერთის ბუნებით ღმერთობას ქადაგებს, ამის აღსარებელი ძეგლი წმინდა წერილია პირველ რიგში, და რომ ამის შესახებ დაეჭვება და რა თქმა უნდა აქ მინიშნება არიანელებზე, არა მხოლოდ საეკლესიო ტრადიციის უარყოფა, არამედ პირველ რიგში საკუთრივ წმინდა წერილისა. და ამავე დროს იაკობი საღვთო წერილის საფუძველზე ასაბუთებს, რომ სწორედ იესო ქრისტეა მესია, რომელსაც მოელოდნენ. ეს უკვე, როგორც ჩანს, იუდეველებს გულისხმობს, ეს იუდეველების წინააღმდეგ მიმართული მაშინ, ეს ორივე მხარე ერთი მხრივ არიანელობის წინააღმდეგ პაექრობა, რა თქმა უნდა, წინაპლანზე იყო, მაგრამ მეორე მხრივ არ იჩრდილებოდა ჯერ კიდევ იუდეველთა წინააღმდეგ პაექრობა. ცხადი, ეს შრომები ამდენადაც არაა მოღწეული ძირითად თარგმანების სახით, ძირითად ენაზე, ესე იგი არ არის მოღწეული სირიულ ენაზე, არ არის არც ერთ სხვა ენაზე და მხოლოდ სომხურზეა. დაბრკოლება გახდა იმისა, რომ იაკობის შრომების შესახებ ცოდნა მქონოდა, რადგანაც სომხური ლიტერატურა ასე ფართოდ ცნობილი და ხელმისაწვდომი, ცხადია, დაინტერესებულ პირთათვის არ იყო. მაგრამ ცხადია, ეს არ უნდა გახდეს დამაბრკოლებელი მიზეზი იმისა, რა ენაზეც არ უნდა იყოს შემონახული წმინდანის შრომები, რომ ეს შრომები არ იქნეს შესწავლილი. და კიდევ ერთხელ აღნიშნავდა, ამან შეიძლება ჩვენ გარკვეული დამსახურება დავინახოთ იმ რუსი ღვთისმეტყველებისა, მე-19 საუკუნის რუსი ღვთისმეტყველებისა, რომლებიც ამ შემთხვევაში, თუ კონკრეტულად იაკობთან დაკავშირებით ვიტყვით, საღვთო მოშურნეობით განიმსჭვალნენ და არც ამ პიროვნების მოძღვრება და სწავლება იმ და შრომები უგულებელყვეს და სომხურენოვანი ტექსტები საკმაოდ სიღრმისეულად აითვისეს და მოძღვრება იაკობისა ფართო წრეებისათვის ცნობილი გახადეს. თუმცა არა გამურიცხული, რა თქმა უნდა, რომ სომხურ თარგმანებში იყოს ცალკეული ხარვეზები, როგორც ეს საერთოდ ხასიათებს ამ ენაზე შემორჩენილ ტექსტებს, მაგრამ ჭეშმარიტების დანახვა იმ თარგმანშიც კი, თუ ადამიანი ამისკენაა განწყობილი, ჭეშმარიტების დანახვისკენაა განწყობილი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. იაკობის შესახებ ჩვენ აქ შევჩერდებით და შემდგომი შეხვედრისას ალბათ დადგება დრო, რომ შევიხოთ ისეთ დიდ მოღვაწეს, როგორც გახლდათ ჩვენს მიერ ადრეხსენებული წმინდა ევსტათი ანტიოქიელი, ერთ-ერთი პირველი ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, მსხვერპლი არიანელთა აულაგმავი მოქმედებისა, რომელმაც 70 წელს ანტიოქიის საყდრიდან გადააყენეს იგი და რომლის ღვაწლის განსაკუთრებით საქართველოს ეკლესიის წინაშე ფასდაუდებელია. ამჯერად აქ დავასრულებთ, გმადლობთ ყურადღებისათვის.